შედის ხოლმე წყვილზე, რომლებმაც ბევრ რამ შეძლეს. ბევრს ერთულეს, რომ თავი გაართოს და პრობლემებიც ერთად დაძინეს. აი საწყისი თქვენი ამბავის, ბავშვი იხსენით რაღაც საფრთხისგან. ერთდროულად რომ ჩაჭიდეთ ხელი, რათა ის გეხსნათ გასაცდელისგან. გაბრაზებულმა შენი შვრა მოგცა, დედა ეგონე შენ თურმე ბავშვის. თუმცა რა დედა ნაცნობი მხოლოდ, გაგიცემია პასუხი მისთვის. აი დაიწყო თქვენი ამბავი, ბიჭმა განახა თავისი სახე. მეგობრობიდან დაიწყო რაღაც, აი დაგიგო პირველი მახეც. ნელა ცდილობდა შენში ჩაწყრომას, ბოლომდე შეძლო შენი გაცნობა. ვითომ ძმაკაცმა დაგიახლოვდა, რათა აეღო შენგან თანხმობა. ნომრების გაცვლა იყო საწყისი და მეგობრობის სახით დაიწყო. სადღაც 6 თვე ის გრძელდებოდა და მეგობრობაც ვითომ აეწყო. მაგრამ ვერ შეძლო რომ გაექაჩა თან რო აღექვი მხოლოდ მეგობრად. დრომ დაანახა ის დიდი გრძნობა და მან გარჩია მის თანამგზავრად. როცა მიხვდა რომ რაღაც ვერ იყო სულ სხვა გრძნობებმა შემოუტია, კაცმა კაცურად განახა გრძნობა და მან სიტყვებით შემოგიტია. პირდაპირ გითხრა რასაც ის გრძნობდა, იდეალური აღმოჩნდი მისთვის. მიყვართ და გითხრა გადაგიწყვიტა და არც არასდროს არ დაქნავს მისთვის. 6 თვის შემდეგ მიეცი შანსი, რაღაც იქნება გამოვიდესო და სიყვარულის ერთი ვარსკვლავი იქნებ ჩვენთვისაც ამოვიდესო. ხედავ ნაბიჯი შენი გამართლა, წესვლისთვის დიდი ძალაც ხომ გერგო. სტიმული მოგცე ცხოვრების გიომ და შენი გულის კარიც გააღო. სიყვარულია გრძნობა, რომელიც ორ ადამიანს სულით აერთებს. წყვილები ყოველთვის რაღაცით გვანან და ერთმანეთსაც მუდამ ავსებენ. თქვენ სიყვარულმა ერთნი გაგხარდათ, გასწავლათ ფასი ერთგულებისა, თან დაგანახათ, უნდა იწამოთ და დაიჯეროთ პირის წერისა. თუმცა გახსოვთ ის რთული ეტაპიც, რაც გიგეწვიათ ერთად ყოფნისას. ცუდი თუ კარგი გამოიარეთ ამ ხნის მანძილზე ერთად გავლისას. მიზეზი ამ დროს უამრავია, მაგრამ გამოცდას თქვენ გაუძლებთ. მესამე პირი თქვენ შორის ჩადგა, თქვენს განმარტობას დღეს ის მოედის. ადამიანი, რომელმაც შეძლო გასაჭირში რომ გვერდში გდგომოდათ. მეორე დედა დღეს შეძენილი, გახარებული მუდამ ყოლოდათ. თქვენ ქალბატონო გიოს ზედიკო, მოგმართოთ ანა თამაროს სახელით. სულით ვხორციელდი მზრუნველო ქალო საქმოს და თითქოს ვერ მწერ სიტყვებით. რაღაც ისეთი მინდა რომ გითხრათ, თუნდაც განახოთ ეს თბილი გრძნობა. მართლა მიყვარხართ მე მთელი გულით მჯერა გამოვა დედაშვილობა. დღეს მე ვამაყობ დღევანდელი დღით. ახლაც შეძენილ ოჯახს რომ ვხედავ. ბედნიერების ზღვარს მიღწევს მე ყვირილი მინდა თუმცა ვერ ვბედავ. დაგიფასდებათ ის მხარში დგომა, როცა თქვენ ფეხზე წამოგვაყენებთ. ბეწვის ხიდზე რომ დაგვიცდა ფეხი, სწორ გზას იმწაფსვე შენ დაგვაყენებ. დაგიფასდებათ და იცი როგორ, სალმაყვანი ვიქნებით თქვენთვის. სწორად სიარულს რომ მიმოჩვიე მართლა ძვირფასი ქალი ხარ ჩვენთვის. ჩემო გამზრდელო მშობელო ქალ, ყოველთვის ვგრძნობდი შენით დიდ ძალას. დედაც იყავი, დაც და ქალიც გვერდით მედეგი რომ გთხოვდით შველას. მუცლით მატარე ის მთელი 9 თვე მივლიდი შენში ჩასახულ ნაყოფს. შენით ვსუნთქავდი შენვე სხეულში, იქაც კი ვგრძნობდი ხელების სიტყვას. ვერასდროს შეძლებს შეცვალოს ვინმემ და დაიკლავს ადგილი შენი. დედიკო, დედა, ყველაზე ტკბილო, ალაპარაკ და თვით გოგო შენი. დედის ამაგი და მისი ჯაფა ყველასთვის დიდი საფასურია, ჩემო გამზრდელო, მშობელო ქალო, ყველა გზა ჩემთვის დაგილოცნია. სიტყვა, რომელიც სულში ჩაგწვრებად და ბევრ კარგ გრძნობას გვიღვიძებს ერთად. ყველანი ავდგეთ, თუნდაც ქუჩაში მიყვარხარ დედა, ვიყვიროთ ერთხმად. ჩემო თამარა, პატარა ქალო, ულამაზესო ჩემთვის ძვირფასო, ემოციის განცვე მორეულო და პატარბზალო ულამაზესო. ბედნიერება. გაგრძელე, გაგრძელე. რა გითხრა ეხლა მართლა ვერ ვხვდები, როგორ გადმოგცეთ რასაც ეხლა ვგრძნობ. დღეს ემოციამ შორს გამიტაცა, არ ვიცი, იქნებ თქვენც იმავეს გრძნობთ. მინდა დაგლოცოთ, როგორც არასდროს, არავის არსად დავლოციხარ. განა მარტო მე ყველანი ვხედავ წყვილი რამდენად საოცრება ხარ. ჯანმრთელობა და ბედნიერება, მუდამ ღიმილი და დღე გრძელობა. თქვენი ცხოვრების. ბეგზური იყო სხვა პროფესიული დღეს რეალობა. ღვთისგან წყალობა მუდამ გვქონოდეთ, ყველა ეს ხალხი გვერდით ყოლოდეთ, მათი ფერების და ჩახუტების დრო მუდამ მინდა ბევრი გვქონოდეთ, რაც ვერ დაგლოცეთ უფალმა ციდად. მინდა დაგლოცოთ ჩემო ლამაზო, ბედნიერების არც ერთი წამი ამ ცხოვრებაში თქვენი არ გამაზო. ბედნიერების იმ წვერვალს მიწუდეთ, სადაც არავინ იცის ტირილი. ყველა იმისთვის ცდილობს, რომ შეძლოს გულახდილი და წრფელი ღიმილი. მით უმეტეს ხომ უფრო თბილი ხართ, თქვენი ღიმილი სულში რომ ცვდება. ისეთ სითბოს და გრძნობებს მიგროვებს, რაც მუდამ ჩემში ტკბილად დარჩება. ბრავო, მართლაც დიდი მადლობა ძვირფასო მეგობრებო, პატარკილის მეჩვერეს. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო მეგობრებო. შენ რა გადი? არა ჩვეულებრივი. კიდევ ერთხელ ბევრია დასი მსახურებს მეგობრებო და დასში მეგობრებო. გრძელდება ჩვენი სამალო, მადლობა.